რა გეგმა აქვს ოპოზიციას? როგორია ეკონომიკური პოლიტიკა? ვისი ჯიბე ივსება და ვისი იცლება? ვინ არღვევს კანონს? სად გადის ზღვარი სამართლიანობასა და სახელმწიფო ინტერესებს შორის? დროული კითხვები და დროული პასუხები. საღამო მშვიდობის პირდაპირ ეთერშია ტელეკომპანია Georgian Times-ი. თქვენ უყურებთ გადაცემას დროული კითხვები, მე ჟურნალისტი ეკა სეხნიაშვილი ვარ. არჩევნებიდან 7 თვის შემდეგ როგორ გამოიყურება ქართული პოლიტიკა, ოპოზიცია პარლამენტში, ახალი პოლიტიკური მოთამაშეები ამ სცენაზე, ყოფილი პრემიერის გიორგი გახარიას გზავნილები, ბიზნესმენ ლევან ვასაძის პოლიტიკური გეგმები, პოლიტიკური ცენტრები და ელექტორატის მოთხოვნები, როგორ აფასებს საზოგადოება გადოება პარტიების შანსებს დღევანდელი გადაცემის სტუმრები და გადაცემის თემები. მასშასე საზოგადოების შეფასებები და საზოგადოების წარმომადგენლების სტუდიაში ქალბატონი დოდო ხურცილავა, ქალბატონი ანა მიქაძე, ბატონი მიხელ კაჭკაჭიშვილი და ბატონი დავით ქართველიშვილი. დიდი მადლობა, მივესალმები ჩემს სტუმრებს. მეგობრებო, არჩევნებიდან 7 თვის შემდეგ პოლიტიკა და ქართული პოლიტიკური მოცემულობა, ახალი მოთამაშეები ამ სცენაზე და ასე ვთქვათ მათი შანსები, ყოფილი პრემიერი გიორგი გახარია პოლიტიკური განქორწინების შემდეგ ასე ვთქვათ ყოფილ პარტიასთან უკვე ახალ განაცხადს აკეთებს, ის შემოდის პარტიულ პოლიტიკაში და აკეთებს ასე ვთქვათ საკმაოდ ამბიციურ განცხადებებს. ქალბატონო ანა, თქვენით მინდა დავიწყო, თქვენი როგორც საზოგადოების წარმომადგენლის, როგორც მეწარმის, როგორც ასე ვთქვათ ყველის წარმოების სპეციალისტის მოსაზრებები ზოგადად, რა შანსები აქვს დღეს ყოფილ პრემიერს ამ პოლიტიკურ ავანსცენაზე და ზოგადად როგორ შეაფასებთ თქვენ როგორც ქართული საზოგადოების ერთ-ერთი წარმომადგენელი ქართულ პოლიტიკურ მოცემულობას დღეისათვის? მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის, მირესალმები თქვენს ტელემაყურებლებს. ძალიან კარგი რამ თქვით თქვენ ერთი ფრაზა, ხა მომეცით საშუალება, რომ ზუსტად ის თქვა, რასაც ასე დღეებს ვფიქრობ. ზოგადად გახასიათებთ ჟურნალისტებს ესეთ სატოპკების აგდება და კარგია რომ ეს თქვით, რომ არის პოლიტიკური განქორწინება. მე კიდევ მაყარში ვარ, ხო ხვდებით ახლა ჩვენ ყველა ჩვენი ვიღაცის მომხრეები ვართ, ხო? და ახლა ისე მოხდა რომ მე ჯერ არ ვიცი ვის მაყარში ვარ, მაგრამ ზუსტად ვიცი რომ აუცილებლად პატარა პარტიის მაყარში ვიქნები, აუცილებლად და ცოტა რთული სიტუაცია ჩვენთვის ამ მომხრეებს, იმიტომ რომ ახალი ამბავია, ასე თქვა, ჯერ კიდევ ცხელი ამბავია და შინდელი მეგობრები დღეს რაღაც საოცარ დაპირისპირებებს ახდენენ სამწუხაროდ და ეს არის ცოტა ისეთი ვერ წარმომედგინა რომ ეგუშინო მეგობრობ ადამიანთა და ერთსა და იმავე ამ რამეზე ვსაუბრობთ და ერთი და იგივე რაღაცა მოუფწონს და თანავუგზნობთ და მხარს უჭერთ, დღეს ეს უკვე არ გამოდის, იმიტომ რომ იმაზე უფრო რთული აღმოჩნდა ეს განქორწინება, ვიდრე მაგალითად ქართული ოცნების და ნაციონალური მოძრაობის დაპირისპირება. იმაზე უფრო მტკივნეული აღმოჩნდა, ვიდრე მათი დაპირისპირება, იმიტომ რომ ისინი ბუნებრივად დაპირისპირებული ძალები არიან. აქეთ მხარეს კი გუშინდელი პრემიერ-მინისტრი რომ უცებ მტრად არის გამოცხადებული წარმოუდგენლად მძიმე ასაკია. ანუ თქვენ არ ეთანხმებით ქართული ოცნების პოლიტიკას, რომ ცალსახად ტრის ხატის შექმნა დაიწყო გახარია და არ თქვენ არ ეთანხმები უხერხულ მდგომარეობაში ან მთელი საზოგადოება, მათ შორის ქართული ოცნების ახლა უკვე კვეთრი მხარდამჭერები და ადამიანები, რომლებიც უყურებენ სიტუაციას, აფასებენ სიტუაციას და ცდილობენ, თუმცა არაფერი ცუდი იმაში რომ ამხელა არჩევანი გაჩნდა უცებ არ არის. მე ვარ იმის მომხრე და ყოველთვის ვიყავი იმის მომხრე რომ მრავალპარტიული საქართველო ჩემთვის არის ოცნების ერთი ნაწილი. და როგორც იქნა ამდენი წლების ასე ვთქვათ ხმაურის და შარლ მიშელის და ათასი ვიღაცის ჩარევის შემდეგ ჩვენ გვაქვს ის სურათი რისკენაც მივდიოდით და რატომ უნდა ვიყო განაწყენებული, რატომ უნდა ვიყო უკმაყოფილოებით, მივიღე ის რაც მინდოდა, მრავალპარტიული პარლამენტი ერთი და კიდევ უფრო მრავალ პარტიულ ველოდები შემოდგომაზე არ ჩემებია. და თავად გახარიას შანსებს როგორ აფასებთ პოლიტიკურ პარტიულ სარბიელზე ამჯერად უკვე? გახარია ჩემთვის არის საინტერესო როგორც ტიპაჟი, საინტერესო ახალი ტიპაჟი, ახალი ზარმილები. ხო, მაგრამ პოლიტიკაში ჩვენ ხომ საინტერესოობით არ გავაკეთებთ? რატომაც არა, რატომაც არა, ერთხელ ერთმა ახალგაზრდა ყმაწვილმა მედია სახემ თქვა რომ გახარიო თავის ქარიზმის იმედზე ყოფილიო და ქარიზმა ყველაზე მნიშვნელოვანი რამ არის პოლიტიკაში. თუმცა ალბათ საზოგადოებას უფრო გავაკეთებთ, იმიტომ რომ ქარიზმით იწყება და მერეებმის უამრავი საინტერესო რამ, მისი ეკონომიკური ხედვები, მისი პოლიტიკური ხედვები, მისი დამოკიდებულება სოციალური პრობლემებისადმი, ეს ამ ადამიანს წლების მანძილზე ჰქონდა. მე როგორც ვიცი,
ეხლა რა დაემართება? წავა ეს თვისებები სადმე? თუ კი 7 თვის წინ, თუ კი 40 დღის წინ, თუ კი 5 თვის წინ ეს თვისებები ყველაფერი ქონდა და იგივე ჩვენ ქართული ოცნების მხარდამჭერები მხოლოდ ამ თვისების და მარტო ამ თვისების გამო ვირჩევდით და ვუჭერდით და ვასახელებდით მას. სად წავიდა ეს თვისებები? გაქრა? და შეიძლება ასე გაქრეს, უყალოდ გაქრეს, ხო, მაგრამ ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა განაცხადა წერილში, რომ ბატონი გახარიას პარტიას არ აქვს იდეოლოგიური პლატფორმა და არ აქვს შანსები. რომელს აქვს? არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში ეს მას უნდა კითხოთ. ბატონო, რომელია მემარცხენე, რომელია მემარჯვენე, რომელია ცენტრისტი? ესეც ჩვენი პრობლემა იყო. ყველა ამ მრჩევის მუდმივი მას არ აქვს კონცეპტუალური მიდგომა. ბატონო დოდო. ქონდა და საწავიდა მაშინ ბატონმა ბიძინამ გვითხრა, ქონდა და საწავიდა. ბატონო დოდო. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისათვის, ქალბატონ დოდო. თქვენი აზრი როგორი არის ამ წერილთან გახარიას ასპარეზზე გამოსვლასთან დაკავშირებით? მან ცალსახად გააკრიტიკა ქართული ოცნება უწოდაბას გუშინდელი დღე, ჩვენ ერთად მოუსმინეთ მის სატელევიზიო ინტერვიუს ტევე პირველზე. როგორი არის თქვენი მოსაზრებები? როდესაც იგი წავიდა, ცუდ დროს წავიდა, ძალიან ჩემთვის აბსოლუტურად მიუღებელი იყო ის მომენტი, როდესაც იგი წავიდა. ამ თქვენ ეთანხმებით, რომ მოღალატეობრივ რეჟიმში მოხდა ეს? არა, მოდი, არ ვიდა. ეს სიტყვა, მოდი, ჯერ არ გვიხმარო, არ მინდა ეს ამ სიტყვის ხმარება, იმიტომ რომ არ, ну, მოღალატე საშინელება. თუმცა შოთარუსთაველს ეთანხმები იმაში, რომ ზოგჯერ თქმას ჯობს არ თქმასა და ზოგჯერ თქმითაც დაშავდებიდა. როდესაც იგი წავიდა ჩემი აზრით, მან დააშავა. იმიტომ რომ მე მახსოვს ქალაქში სიჩუმე, აი ეს განცდა მქონდა, რომ ქალაქში ჩამოვარდა სიჩუმე. ეს არის ძალიან რთული სიტუაცია და შენ მიდიხარ ამ დროს და მე აკეთებ ჩამოლაპარაკებს არავის წინააღმდეგ არა ვარ, მხოლოდ ქართული ოცნების წინააღმდეგ ვარ. ესე თქვა, ესე გამოვიდა. და აქვს შანსები მას ამ პოლიტიკით და ეთანხმები თუ არა იმ ვერსიებს, რაც ხელისუფლების მაღალჩინოსნებმა გააჟღერეს, რომ ის ასე ვთქვათ ახმოვანებს ან თემატურად თანამშრომლობს ოპოზიციურ პარტიებთან მიხელ სააკაშვილთან? იცით რა, შეიძლება თვითონ ცოტა ოდნავ დაბნეულია და ამიტომ გამოდის ასე სამწუხაროდ, ასე გამოდის. მე მის მიმართ მქონდა საოცრად პიეტეტორი დამოკიდებულება, პირდაპირ კითხვით. და იმდენად რომ ეხლას არ მინდა რომ ის მიმართ რაღაც პეტრი სიტყვები ვიხმარო, მაგრამ ნუ ასე გამოდის, იცით, ფაქტობრივად იმეორებს იმას, რასაც ამბობს ხოლმე ქართული ოცნების შესახებ ნაცები და ეს არ მომწონს, აი საშინად არ მომწონს, ჯერჯერობით ვერ ვიმეტებ კიდე. რაც შეეხება სიტყვა ქარიზმას, ქარიზმატული იყო ლენინი, სტალინი. იმიტომაც იყვნენ შემოგა. მე კიდე რაფერი გავკეთე, არ მიყვარს. მე ხარიზმაზე მეტად მინდა რომ ადამიანი იყოს მშვიდი, რომელსაც შეუძლია. ხარიზმა არ არის ალბათ თქვენ ქალბატონო ასეთი მსახიობი, მსახიობი არა ვარ, მეორე ხელოვნება. ხელოვნება ცოდნემ მსახიობის ოჯახიდან. თქვენ იცით ხარიზმა რაც არის. უბრალოდ ეხლა თქვენი პოლიტიკური გემოვნება არ გაიზრდეთ იმის საშუალებას, რომ ხარიზმებში. ხო, ანუ ჩემთვის მაგალითად უმნიშვნელო არ არის. გადამწყვეტი რომ არ არის ფაქტია, უმნიშვნელო ნამდვილად არის. სხვა შეიძლება უნდა გითხრათ, რომ ხარიზმატულია შალვა ნათელაშვილიც. მაგრამ აბსოლუტურად. იმიტომაც არის დღემდე ლიდერი თავისი პარტიის. იმიტომაც არის საპარტი პოლიტიკაში. ვარდა არ ვარ გასვარამთან, კარგი არ ვიდა. კი ბატონო. არ ვიდა, მაგას მე მეუბრალ ჩემას მოგახსენებთ იმის შესახებ, რომ ის მომენტი, როდესაც იგი წავიდა, მე მინდოდა სხვათაშორის რომ შექმნილიყო ისეთი პარტია, რომელიც დაუპირისპირდებოდა ქართულ ოცნებას. ძალიან კარგი, ცუდი ძათი არ არის. მაგრამ უნდა დაუპირისპირდე რაღაცა არსებითით, იმიტომ რომ შესაძლოა. აი, არსებითად არ მიგაჩნიათ, რომ კორუფციის სისტემა ძალიან დიდ მოდის სისტემურ ხარვეზებზე საუბრობთ. უკაცრავად მე ვიყავი ხელისუფლების სადავეში, მე ვიყავი ზრაქვეში, შინაგან საქმეთა მინისტრი, მე ვიყავი ისა რა ქვიან. პრემიერ-მინისტრი ვახაბობს, რომ გარკვეული პარტიული კედელი არსებობდა და ასე ვთქვათ, ხელშესახებად არ ქონია, თორემ აუცილებლად ამაზე იტყოდა ხმამაღლა. და დილით გაეღვიძა უცებ იმ დღეს, როდესაც უნდა დაეჭირათ კაცი, ვინც დასაჭერი იყო. და გაახსენე რომ უიმე თურმე რაღაცა შეცდომები აქვს ქართულ. არა, ნუ ანუ მივდივართ სადამდე, გაბატონ დოდო. არ ვიტყვი. ვერ არ ვიტყვი, იმიტომ რომ ვიცით, ყველა თავის თავს ამჟღავნებს თვითონ. ვერავინ, აი ამას ისაც რაღაც ლაპარაკი იყო. ამიტომ არის ხანდახან არ უნდა გააღო პირი და არ თქვა ეს სიცილელები, მაგალითად ვინ შევა პარლამენტში პუფი. და არ გესმით რას ვამბობ. იმიტომ რომ წინ და წინ არაფრის თქმა არ შეიძლება. ა მე ეს განცხადებას გულისხმობ, ხო? და ხო.
Миша, айрт шуэн ер дгэс, гави гудзэтэл, кавадолма додом ткуада, ми вигэт, асэ ткуад, оппозиционэри Георги Гахария. Шэн, дгэй сатвис, шэн имо цэму лобит, рокор цупля бадам цвэн, рокор цаму калако активист армумат генэли, ахар оппозиции сгвэрдит, а критика бзалиан бэркме дэбас, хэли цупля бис хшират. Рогор, радгана да цэсари, цири тади доминанти тэма дгэвандэл политикур мо цэму лобаши, рогор я шэн имо сазрэба, Георги Гахарияск ме дэбэбта, да рацтавария картули оцнэбис, ай განსაკუთრებულ, ასე ვთქვათ, არ მინდა ეხლა სიტყვა ვიხმარო, მაგრამ რაღაცა იჭვიანობასთან თუ განსაკუთრებულ გამოხმაურებასთან მისი მისამართი. პირველ რიგში მადლობა ეკავა მოწვევისთვის, მიესალმები ქალბატონებს, ბატონს, თქვენ მაყურებელს, ჩემას მოგახსენებ მოგზალებულს. რაღაცა პერიოდია მე ნაკლებად ვარ ჩართული ამ პოლიტიკური დღის წესრიგის ყურადღების ენდიდან ცოტა ამოვარდნილი, მაგრამ ცოტა რაღაცა ხელის შემცვლელი ფაქტორები არსებობდა. მაგრამ თუმცა შიდა დინამიკიდან გამომდინარე ინფორმაცია ზუსტი მაქვს. მე გეტყვით შემოსაზრებას, ხა გახარია ბატონ გახარიასთან დაკავშირებით და ზოგადად დღევანდელი ქვეყანაში რაც ხდება, მოსახლეობას არ ჭირდება ახალი პარტიები. მოსახლეობას ჭირდება გამოსავალი ამ კრიზისიდან, ამ გაუბედურებული შიმშილისგან. ქართული ოცნების, იმიტომ კი არ ვაკრიტიკებ მე, რომ სულ ჩემი მეგობრები იყვნენ და ერთად ვიბრძოდი 12-ში და 2006 წელს საერთოდ არ მახსოვს არც ყობახიძე და არც დინარაძე. ჩვენ ნაციონალური მოძრაობა ციხეში ქსოვდა და კლავდა და თავის ძვირხეთ ხავდა. სად იყვნენ ესენი? იმალებოდნენ მართლალი თქვა ბატონმა გახარიამ რა იქ იმ დღეს რა ქვია გარბოდნენ პარლამენტში. მართლა გარბოდნენ, არ მახსოვს არც ერთი, რომელიც არც ერთის იმაზე არ მახსოვს 2012 წლამდე კი რა არც მერე. ეხა მაგი იქით იყოს. აქ რადგან ამაზე მეკითხა. მე ვფიქრობ რომ ეს არჩევნები იქნება ადგილობრივი არჩევნები იქნება ძალიან გადამწყვეტი და ის პარტიის ვის გამოც დაინიშნება რეგარეშე საპარლამენტო არჩევნები, ის მე ვფიქრობ რომ ის იქნება მომავალი ხელისუფლების მომხრე. ანუ ვფიქრობ რომ ერთი პარტია იქნება. ის რა არის? არა, უგულეთ აი 53 ჩამკეთე ხო 53 ეს შეთანხმების მიხედვით. ეხლა ნუ შეთანხმება შედგა. ეხლა უნდა არ გვინდა ამ ხალხებმა ახსენა გავიგეთ, ყველა გადააბიჯა თავის სიტყვებს ზოგმა, უკაცრავად და თავის გადაფურთხებული ალოკა ზოგმა, ასე თქვა და ისე გააკეთა. მოდი შეფასებებისგან თავ შევიკავებ მე ჩემ მოსაზრებას, ყოველას ყოველთვის პირში ვეუბნები, არ მინდა მედიიდან რაღაცები გამომივიდეს. უბრალოდ მე ვფიქრობ ესეთ რამეს, ეს არჩევნები, ანუ ალგორითმია ესეთი რა, ანუ ბუნებრივია 8 წელი არის ყოველასთვის, ანუ 8 წელი უკვე ყველაფერი ცდება, როგორ ანუ მორჩა ამოწურა უცნემ, ქართულმა უცნემ თავისი თავი. ჩვენ ახლა გვინდა მოგწონს, არ მოგწონს, იქ რაღაც ეს ბუნებრივი პროცესია. ეს გახარია გამოეყობოდა, გახარიას გამო დაიშლებოდნენ ისინი, ხვალ კახი გამოეყობოდა. არ მიაჩნიათ მათ რომ დაიშლებოდნენ? ანუ ეხა მას მე ზინი არ მიაჩნიათ. ძალიან მონოლითურად ვართო წარმოქმნილი. ეგა კარგად ვიცნობ ყველას მანგან საერთოდ მანგანს, ჩემი უახლოესი მეგობრებია ზოგზოგიერთი, რომლებიც ეხა ნუ მაკავშირებს ზოგთან, ნათესაური კავშირი და ზოგთან უფრო ახლოს. ხო და ეს იმას დაანიშნავს, თვითონაც ძიციან რომ დაშლილები არიან, უბრალოდ საჯაროდ არ ამოვე თავის მომხრებს არ აგულიანებენ ამითი და გონიათ რომ რაღაცა რა მომავალი პარტია იმისავით არიან, რა ქვია. დაშლილები არიან, სად გაიქ სად გაიქცნენ რა გააკეთონ ხვანდელი გეგმა არა. მიშა იცდრა რაღაც განზომილებაში ხო უნდა იყოს რაღაცა წარმოდგენილი პარლამენტში, ისინი დებატობენ, გამოდიან. რა დებატობენ? ეგა ნუ არ ეხლა მოდი არმია მე თქვენთან კამათს არ ვაპირებ ეხლა ამ შემთხვევაში შემსეფასებას ვიტყვი და მე არმია არავისთან კამათი მე ჩემი საზრება მაქვს. მე ვიძახი ერთ რამეს, მე არ მაინტერესებს გუშინ რა იყო, მოსახლეობას აინტერესებს ხვალ როგორ ჭამოს საჭმელი, როგორ გადაიხადოს კომუნალური, როგორ აჭამოს თავის შვილს, როგორ გადაიხადოს სწავლის ფული. სულ არ მაინტერესებს პირადად მე დარწმუნებული ვარ ამ ქალბატონებს, არავის არ აინტერესებს ვინ იქნება ხელისუფლებაში. ჩვენ გვაინტერესებს ჩვენი ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობა, სოციალური მდგომარეობა როგორ იქნება და ჩვენი მეზობლები, მეგობრები თუ ადამიანები როგორ ისწორებენ. გახარია ყობახიძეს ერთმანეთში კინკლაობა მე პირადად არ მაინტერესებს, დავიღალი ამათი ყურებით. ეს არის მასხარაობა ელემენტარული, რაღაცაზე გათვლილი, ყოველს უნდა ხელისუფლების ჩაგდება. ასე თუ ინფორმი თუ ინფორმი. ეხლა მე ვიტყვი ერთ რამეს, ჩამკეტი 53%. ეს რეგარეში არჩევნები ყოველ შემთხვევაში იქნება. და გახარიას მიზეზით ჩავარდება ქართული ოცნები ვერ აიღებს 53%. ნაც ნმს მიზეზით თუ კოალიციური. მაგრამ მოლოდინი შენი ასეთია რომ ვერ აიღებს? დაწმებული ვარ რომ ვერ აიღებს. კარგი, მადლობა მიშა, ბატონო. აი დაიმახსოვრეს ჩემი დღე სიტყვა ჯონი დღე და ამან გაიხსენა და ამ ქართული ოცნება 53% ვერ აიღებს და რეგარეში არჩევნები დაინიშნება გაზაფხულზე.
კი ბატონო, ბატონ დავით, თქვენი როგორც ანალიტიკოსის მოსაზრება არის თუ არა ამოწურა თუ არა თავის თავი როგორც ბატონმა მიხელმა განაცხადა ქართულ მოუცნებამ, არიან თუ არა ისინი დემორალიზებული ანუ დაშლილები და შესაბამისად აქვს თუ არა თქვენთვის მნიშვნელობა ვინ იქნება ხელისუფლებაში თუ მთავარია რა თქმა უნდა სოციალურ-ეკონომიკური ფაქტორები. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს, გილოცავთ პირველ რიგში ამაღლებას, ნავას დაესწარით. მადლობა. დავიწყებ იმით, რომ ჩემი სიტყვებით დაიმახსოვრეთ, 43%-იანი ჩამკეტი ქართულ ოცნებას შემოდგომაზე არ ემუქრება. და თანდათანობით ავხსნი რატომ. ესეც ჩემი მოსაზრება, რა თქმა უნდა. ავიზღებ ქარიზმით, დავიწყებ ქარიზმით. მე უკვე მეშინია მაგ სიტყვის, დაწყებული სულიკო ხაბეიშვილით, მერაბ კოსტავათის, ზვიად გამსახურდიათი, ზურა ჭავჭავაძეთი, გია ჭანტურიათი, ზურაბ ჟვანიათი, ბადრი პატარკაციშვილით, გურამ შარაძეთი, არ ვიცი, ვიღაცა გამომჩება. რომელი ერთი ქარიზმიანი ჩვენი ლიდერი, საზოგადო მოღვაწე, პოლიტიკური მოღვაწე გადაურჩა ამ თავის ქარიზმას, ან რომლის მკვლელობაზე თუ სიკვდილზე დასრულდა ბოლომდე ამომწყურავად. ისე თქვენ მიანიშნებთ თუ გახარია შეიძლება მოკლა? არა, მე ამას არ მივანიშნებ. ეხლა დამამხრა, არა, კი. მე ქარიზმას დაუკავშირეთ ეს ქარიზმას. არა, მე მინდა გახარიაში. არა. მე მინდა გახარიაში, გახარიაში, ღარიბაშვილში და ნებისმიერ პრემიერ-მინისტრში საქართველოში დავინახო ჩვენს მიერ დაქირავებული ჩინოვნიკი, რომელმაც უნდა გააკეთოს საქმე. რომელმაც უნდა დაარწმუნოს ჩემი ოჯახი, ჩემი ახლობლები, საზოგადოება იმაში, რომ მათ არ ემუქრებათ კოლაფსი ეკონომიკური, მათ არ მოკლავს პანდემია, მას არ წალექავს სხვადასხვა ფოსმაჟორული სიტუაცია, რომ ისინი მზად არიან გააკეთონ თავის საქმეზე. ასეთი ქართულ ოცნებაში დაინახეთ, ჩვენ ხო ერთად გავიარეთ ახლა ორი პანდემიური წელი. მოგახსენებთ. ახლა წარმოიდგინეთ, ფაქტებს დავეყოდნობი მე. ორი თვიათ, ხო? მესამე თვია, რაც ახალი პრემიერ-მინისტრი ყავს, ასე ვთქვათ. ამ ორ სამ თვეში მე დავინახე უფრო მეტი მოძრაობა, გნებავთ საგარეო ფრონტზე, გნებავთ რეგიონალური ვიზიტები, გნებავთ რაღაცა პროექტების განხორციელება, დასრულება, დაწყება, რაც მე არ მინახია ბოლო წელიწად ნახევარი. ასეთი ტემპით გასაგები არ შეიძლება ყველაფერ პანდემიას დააბრალო და თქვა რომ ჩვენ არ გვეცალა. ყოველ შემთხვევაში შარჩადნელი პროგნოზებიც, ხო, მე არ ვარ ეკონომისტი, მაგრამ ვენდობი და ველოდები ხოლმე მსოფლიო ბანკის თქვათ კვლევებს, რომელიც ამბობს, რომ წელს უკეთესად გექნებათ საქმე, ვიდრე ამის პროგნოზი თქვენ თვითონვე დადეთ შარშან, ხომ? ამისიც მიხარია და მე ამ ფასს მიყვებ. რატომ თავარ კითხვას რომ დაუბრუნდეთ, რაც თქვენ ბრძანეთ, რომ რატომ აღარ დაჭირდება ქართულ ოცნებას ჩამკეტი მექანიზმი, რაზეც საუბრობდი და რატომ გადალახავს მარტივად? იმიტომ რომ ეს ეკონომიკური ზრდის ტემპები, ის რომ ტურისტული სეზონი მიუხედავად პანდემიის მაინც დაიწყო საქართველოში და ახალი ჩამოსული ვარ ბათუმიდან და ნუ გაოცებული ვარ, მიუხედავად პანდემიის როგორი გაცოცხლებულია თუნდაც აჭარა და მე მგონი სეზონი დაიწყება მალე და ჩვენ თბილისშიც და საქართველოს ყველა საკურორტო კუთხეშიც ვიხილავთ აი ამ გამოცოცხლებას. ანუ ის დეპრესიული ფონი, რომელიც პანდემიამ შექმნა შარშალ, წელს გადაილახება და ნუ ადამიანი ბრმა უნდა იყო, რომ ვერ დაინახო რაღაც. აი, შეიძლება საუბრობს, რომ არის უფრო მეტად სოციალურ-ეკონომიკური პრობლემა ეს სადა კაი მოძრაობა. კი ბატონო. კი ბატონო. არა, რა თქმა უნდა, დისკუსია ბუნებრივია. შეიძლება დავამატო ეს სიტყვა. თქვას და შემდეგ ცალკე მოგცეთ ბატონო. ადამიანები იმდენად უაღრესად გაჭირვებაში ცხოვრობენ, მესმის, რომ რაღაცა ნიჰილი. ბატონო მიშა, აი უაღრესად გაჭირვების კრიტერიუმებიც რო ვიცოდეთ, რას ნიშნავს უაღრესად გაჭირვება, რო ვიცოდეთ, ხო, დიახ. ვერ ხდიან კომუნალურ გადასახადებს, ვერ ყიდულობენ თავის შვილებისთვის საკვებს. ვერ ყიდულობენ ჩემი სახელმწიფო ძალიან ბევრი ბენეფიცია ანუ ეს ვაუჩერები ვთქვათ არა მე მაგას არ გულს არა რამდენი ბიზნესი აი ჩემს გარშემო მაგალითად მე პირადად დავყვე 4 კომპანია პანდემიის გამო კი ბატონო 4 ჩემი კომპანია დაიხურა იმ და გაუშვი დაახლოებით 150-მდე დასაქმებული და წარმოიდგინეთ 150 დასაქმებული ოჯახი რომელიც იყო დასაქმებული და ვაძლევდი ხელფას ну ის არ იყო შეიძლება ეს შესაბამისი ხელფასი როგორც ადამიანს მაგრამ ну შესაბამისად რომ იმას იმის საშუალება ქონდა რომ ვთქვათ ხელფასი დიდი და გას და რაღაცას არსებო მინიმუმი ქონდა ამ კუთხით მხოლოდ საქართველოს და ატყა პანდემია არა მე სხვა რამეს ვამბობ ეს არ მაინტერესებს კი კი ამ კუთხით საქართველოს და ყველაზე არა მხოლოდ ეხლა მე არ მინდა ეხლა შევედა რომ იმას თუნდაც რეგიონალურ მასშტაბით მე ძალიან ბევრი მეგობრობა მე სომხეთში პირველ პირებთან მეგობრობ ქვეყნის მიუხედავად ომისა იქ ბევრად უფრო კარგად არის სოციალური და ეკონომიკური მდგომარეობა ამიტომ ითხოვენ თავობის შეცვლას არა მე არ ვითხოვ არაფრის არ ვითხოვ სომხეთში
სომხეთში ვერ ხედავ რა ხდება ხო არა თუ ყველაფერი კარგადაა უკეთესად პირი გადადგა ბადონი მაშინერი გადადგა არქივნებია დანიშნული რიგარში ხო მუნებლი რატომ თუ კი უკეთესად არიან არა მე ვამბობ მოდი და ჩვენ მშვიდობა გვაქვს ალბათ არა ჩვენ ძალიან ჩვენში ვართ არა ვათომში აბა რაში ვარ ბახის და ის ტიპის ომი გვაქვს უარესი ომია ჩვენთან მე შეგახსენებთ ამას მე რის თქმა უნდა გეოპოლიტიკური ორჯერ ორი ომი ცით ბატონოჩემ ახლა მაპატეთ თქვენ ესე რომ მოგმართავთ კი მაგრამ მე მგონი ხარ რაღაცა ჩვენს გარშემო ხო ადამიანები ზოგადად ეკონომი პანდემია რა ვაქცინაცია გვიან დაიწყო ეკონომიკ ბიზნესი გვიან ისტემა კომენდაციათი ხო არის ძალაში დღესაც რატომ არის ძალაში რატომ არ არის ვაქცინაცია დასრულებული არისო კარგად დაწყებული პროპაგანდა თავის დროზე რომ დავასრულებთ შე არა მე არ გაწყვეტინ ხო ზოგადად ეს ყველაფერი კომპლექსურად ეს შვითვიანმა პოლიტიკურმა კრიზისმა ამან ხო ყველაფერმა ეს შედეგი მოიტანა ხა ბუნებრივია ნახევარ მთელი ევროპა და შეერთებული შტატების კონგრესი სენატი და ასე შემდეგ ბევრი მეგობარი მყავს იქაც ხო ნუ ბუნებრივია ხო ჩართული იყო იმისთვის რომ დღეს პარლამენტი როცა გახდა ქმენი თუნარიანი ასე თუ ისე და ოპოზიცია თუ პოზიცია ყველა ერთად ზის დე ეს მათი დამზახურებაა ხო კარგით ხო დავასრულებ დე ჩვენ ახლა მათგან რას ველოდებით? მე თქვენთან ნებისმიერ ჩვენთანგანი ველოდებით იმას, რომ მათ სასტრაბო ფორსირებულად მიიღონ ისეთი ქმედი ნამიჯები კანონები, რომ ადამიანების ელემენტარული ჩვენი ყოფა რო გაუმჯობესდეს. მაგრამ ხედავთ რომ გაზეთარები გაზვირდა, საწვავი გაზვირდა, გენი გაზვირდა. ბატონო, ქაბატონო, ვედიდოდათ თქმა. დე, არა, არა, მე ქაბატონო, ნე უბრალოდ ისე უკაცრავად. ისაუბრა პრინციპში, თავისა თქმა, თქვენ დაიწყეთ. ალბათ არ ვიცი, შეიძლება ადამიანებს ვიღაცას უფრო კარგად მე მაგალითად ვქო, 180 ადამიანის განთავისუფლება მომიწია სამსახურიდან, იმიტომ რომ ფიზიკურად არ იმაშველი. აა თქვენი აზრით, რაცა ჩამკეტ მექანიზმზე არის საუბარი, თქვენ გინდოდათ რეპლიკის თქმა და შემდეგ ამ თემის გავრცობა მინდა, რომ თქვენი მოსაზრებით, ანუ ქართული ოცნება ვერ ახერხებს თქვენი აზრით 53%-ის მოგროვებას ამ არჩევნებზე, რა შანსები აქვს და აქვს თუ არა თქვენთვის მნიშვნელობა ვინ მოვა ხელისუფლებაში? აბსოლუტურად უზარმაზარი მნიშვნელობა აქვს. იმიტომ რომ მე გამოვცადე, მე კომუნისტების დროს დავიბადე. მე ვცხოვრობდი დიდხანს კომუნისტებში. მე მიშა სააკაშვილი სდრო რომელიც ფაქტობრივად არ განსხვავდებოდა, კიდევ უფრო არის იყო, იმიტომ რომ მე იმას არ მოვსწრებდი დეპრესიებს, იმ რეპრესიებს არ მოვსწრებდი. ნუ ახლა თლათ ესეთი ბებერიც არა, 37 წელს არ მოვსწრებდი, მაგრამ ჩემი ოჯახის წევრები, ხო, ხო. ხო? აა მაგრამ აი ეს როგორ არ აქვს მნიშვნელობა ვინ არის ხელისუფლებაში? რაცია რაც ნიშნავს რა ესე იგი კარგად თუ გაჭმევენ და სამაგიროდ ხრიდავენ ეგ არაფერი ვერაფერი ვერ გავიგდა ერთი რამე მინდა ვთქვა რევოლუციებით კარგი საქმე ჯერ არ გაკეთებ მეピრადად არ მახსოვს თქვენ გახსოვთ არ მახსოვს აი ისტორიის აი ისტორიის წიგნები წავიკითხოთ ისტორიული წიგნები წავიკითხოთ რომანები წავიკითხოთ ნახოთ თუ როდესმე ყოფილა შემთხვევა რომ რევოლუციას მოეტანოს სიკეთე და რამდენჯერ უნდა გავაკეთოთ რამდენჯერ 45 მილიონი დაჯდა ეხლა არჩევნები ხო კიდე დავხარჯოთ ფული და ძალიან მეცინება იცით ჩვენ ოპოზიციაში წასულ ხან პრემიერ-მინისტრზე და ხან იმაზე რა ქვია პრეზიდენტზე არ მყავს მიშა სააკაშვილი მხედველობაში რომელიც აცხადებენ არ მნიშვნელობა აქვს რამდენი პროცენტი ეღო ქართულობაც მაინც უნდა იყოს მეორე არჩევნები რაც ნიშნავს ეს გამაგე კაბინეტ. ანუ 80%-ს ვიღებ, მაინც უნდა იყოს არჩევნები? და რატომ? მითხარით რატომ? იმიტომ რომ ვიღაცას ხუშტური აქვს ასეთი რომ არ იყოს ქართული ოცნება მაშინ რა ქვია? ხელისუფლებაში. ამაზე ალაპარაკეთ. რამდენჯერ შეიძლება? მაგონია ეს მე არ მესმის რატომ დაავირჩიოთ, იმიტომ რომ ვიღაცას დაპირისპირე ამ ფოტანეს თუ მიშასთან დაპირისპირებული ყოფილა. მიშაზე არ ლაპარაკობთ. არა, არა, მე რაღაც ხარ თქვენ რევოლუცია ახსენეთ. არ მითქვია მიშაზე არაფერი. არა, გავიგეთ. ბატონ გოგი მაგარია. რევოლუცია ამ ფოტანაში სააკაშვილთან დაპირისპირებული დღემდე დაპირისპირებული არსებობდა მიქნის სიკვდილის ბოლომდე. ხო, იყო ესეთი. მიქნები ჩვენ ადამიანები, რომლებიც 2006 წლიდან მებრძვი სააკაშვილის რეჟიმს. 6 წლიდან, როცა 5-6 კაცი არ გამინდა საკუთარ თავზე ამის აბიჭირება, უბრალოდ ეს რევოლუცია მოიტანა სავი შედეგი, ხო? იყო ბნელი და უკუნი, მოდი ესე ვთქვათ. ეხა ჩაქცეული კორუფცია, რაღაც თავის ლეკაზე, იყო დიდი რეფორმები დაიწყო, ამას რა გავეხსევით? რაღაც აკეთდა თავი და მე რა უარ მიდათ.
მერე მოხდა ეს ყველაფერი. გავიგეთ, მეზეგ მია ჩემო მოტო და კალბატონ რეპლიკა მაგას და კალბატონ დოდოსთან, კალბატონ დოდო ჩემი დიდი ბიჭი. არჩევნები რო არ ყალდებოდეს ეგ მინდა. არჩევნები უბანზე რო არ ცემდნენ ეგ მინდა ადამიანები. ანუ ბოდიზ იგი მაინც გაყალბდა, ყველაფერში მია გავეკვიო. 2020 წლის არჩევნები მაინც გაყალბდა, ხო? ანუ გაყალბდა მაინც არჩევნები. აი სადა მე საპარლამენტო არჩევნები საიდან ეგ ინფორმაცია? აი მეც მინდა რომ გქონდეს. ჩვენც გვინდა რომ ვიცოდეთ ეს. შეხნა მე რა ვიმეობა? მე ყაზახეთიდან ჩამოსულ დამკვირვებელს არ ვენდობი, ას ჩამოსულას. ეს რაც ბელარუსიდან, ას რუსეთიდან. ხო. ეუთო ოდრის დასკვნას ვენდობი, სახელმწიფო დეპარტამენტის შეფასებას ვენდობი, აბა ეს კომისიის დასკვნას ველებები, ჯერ კიდევ მაგრამ ვიღაცა ჩემს გარშემო არის, რომელმაც ზუსტად იცის რა გაკავდა. რატომ ამ ხელაჟიოტაჟი ნახევარი ევროპა რატო იყო ჩართული ამ ამბავში მაშინ? თუ მაშინ შეიძლება იმისთვის რომ საკუთარი სარეპუტაციო რენომეც დაეცვა, იმიტომ რომ ის რომ ეუთო ოდრიმა ცალსახა თქვა, არა გავიგე. ეს არჩევნები არ გაყალბებულა. მაგრამ მაშინ რატომ იყო საჭირო შარლ მიშელის დოკუმენტები? ამას დოკუმენტი რატომ არის? რატომ იყო? მაშინ რატომ არის იმ შედარებით 53%-იანი ის რა ქვია ჩამგებ? შარლ მიშელის ჩართულობა იყო იმისთვის, რომ პოლიტიკური კრიზისიდან გამოვიდა. რატომ იყო პოლიტიკური კრიზისი თუ არ გამოვიდა? იმიტომ რომ პოლიტიკური ძალების ერთი ჯგუფი, რომელიც ვერ ხვდება ხელისუფლებაში იმ რაოდენობა დეპუტატების, რაც წარმოდგენილია, აპირებს გათამაშოს ფეხბურთი მანამ, სანამ არ მოიგებს და ეხა ასე გამოდის ბატონო ჩემო, მე თქვენ არ გიგამოდებით, ლოგიკიდან გამომდინარე ჩემი აზრით, რომ ესე იგი თქვა ციტყვაზე გაერთიანებულმა ოპოზიციამ ნმე იყო თქვა სატელიტი პარტიები თუ რა მნიშვნელობა აქვს, რამდენი მათ არ მოუნდებათ იმდენი ნახევარი მსოფლიო უნდა გადმოერთვეს ჩვენზე 2021-ში. რა გავაკეთეთ? ამიტომ მიუშვათ ხელისუფლებას. კანონები სასამართლოში, სასამართლო წესი გავაკეთოთ. მაგას გამო ალბათ ეს რეფორმები ცდებს სწორედ ხომ ამ შარლ მიშელის დოკუმენტის ერთობლივ რეგიონალური მდგომარეობა, გეოპოლიტიკური მდგომარეობა 2020 წელს ძალიან ცუდად შეიცვალა ჩვენთვის. გამომდინარე აზერბაიჯანში, სომხეთში და საფრთხე იქმნებოდა ევროპისთვის, რომლისთვის საქართველო არის ერთადერთი ფორპოსტი აი ამ რეგიონში, რომ აქ არ განვითარებულიყო მოვლენები, ძალიან ცუდი სცენარი. ჩრდილოელი მეზობლის ასე თქვა, ის იყო ჩაფიქრებული. და ამიტომაც წაერთნენ ისინი. ვის მიერ იყო? ვინც დარეკა? ჯერ ეს ამბავი ხო არ არავის არ უთქვია რომ ვარი. არავის არ უთქვია რომ ეს ყილიაო. დარეკა ტელეფონ დაურეკა მას რა ქვია? სანიკიძეს და უთხრა. არავინ არ შეყვიდეთ პარლამენტში? სააკაშვილმა? სააკაშვილმა გადაურეკა, მისმა ბიძამ დარეკა. ქართულს ვიღაცამ თქვა რომ არ არის ისტორიის ბიძახის და აიღო 58% ხო? ქართული ოცნებაც იძახის, ევროპოდივიც იძახის. დავალებ, არა, სხვა რამის სვამინდა. და ხალხი ბატონო, ხალხი ბატონო, ხალხი გამოდება, ხალხი გამოდება. სტიქიურა თქვი. გავიგე, ოდი იძახის ქართულმა ოცნებამ და აიღო 58%. ესე იგი იუმანიშვილი იყო მაშინ პარტიის თავმჯდომარე, ესე ქართულმა ოცნებამ აიღო 58%, გახარია იყო პრემიერ-მინისტრი და შესაბამისად ეს ხმები ერთის 58% პირდაპირ გეტყვით იყო იმანიშვილის და გახარიას ხმები. არც ერთი აღარ არის ქართულ ოცნებაში. მისი ხმები ვინ უნდა იყოს 58%? ანუ ვისგან ელოდებით თქვენ რომ ამბობთ ბატონ დავით რომ აი მას ყობახიძემ დინარაძე? მაგას ყობახიძემ დინარაძე არიან პარტიული ლიდერები. აბა ვინ არის ლიდერი? თუ დღეს ქართულმა აღმასრულებელმა ხელისუფლება რომელმა სადარი აღმასრულებელი აი ხარიბაშვილი მერე რომელიც ებრძვის იმ მემკვიდრეობას რომელიც გადაეცა გადმოილა რამდენი წელი უნდა ებრძოლოს? ერთი წუთი რამდენი წელი დაუბერდი 10 წელი გავიდა რამდენი წელი არა ბოლო 1 წელიწადში ძალიან მძიმე გამოწვევა დაუდგა საზოგადოება სახელმწიფოს რატო გადადგა ღახარია? გახარია რომ გადადგა ის მემკვიდრეობა. ეს ამას გულის ხო გამოწევაში? ის მემკვიდრეობა გადასცა ღარიბაშვილს. გავიგე. შენ მიმიხედევ მაგის. 10 წელი? ძალიან საინტერესო თემაა. არა, 10 წელია. ძალიან საინტერესო. იცით რა? საერთოდ ვიარება საერთოდ. ბატონო, შეგეძლოთ. მემკვიდრეობა არ მაქვს საშუალება მე. რატომ მიიღო? მიშა, თუ შეიძლება და შეიძლება ხმას აღარ ამოვიღო. მაშინ დაასრულოს მიშა, რომ ამაზე გავიდე და შემდეგ ხმას აღარ ამოვიღო უკაცრავად. კი ბატონო,
ქაბატონო, დავასრულოთ რეკლამაზე გავალ და შემდეგ უკვე ქაბატონო ანაცი. ნა ენემეს მემკვიდრეობა სააკაშვილის, ადეიშვილის, მერაბიშვილის სადისტურის რაღაცა ენკავედეს სისტემა ჩავარდა ქართულ ოცნებას, შეურჩით ამაზე ჩვენს რაღაცა და მუსიძე დავაწინაურეთ ტაში. ვისი ბრალია? ჩინჭავა. გაიცით და უნდა გავიდე რეკლამაზე, რომ გადავაშორე ისედაც რეკლამაზე. დიახ. მე თუ თქვენ ბატონ და ქართუღარი ბაშუმან დაივანიშვილმა პასუხი გამეცი და ხმას აღარ ამოვიღე. პასუხი გაქცე მე ადამიანიშვილი. მუსი რაღაცა მე ადამიანიშვილი. აი მაგა გაქცე. ვინ აირჩია? აირჩია იმსა მე ადამიანიშვილი. აი აი ხაბატონო. კი ბატონო, გავიდე რეკლამაზე. აი ხაბატონო. პირბადის სწორი გამოყენებით მნიშვნელოვნად მცირდება დაინფიცირების რისკი. პირბადე სრულად უნდა ფარავდეს ცხვირს, პირსა და ნიკაპს და სახეზე მჭიდროდ უნდა იყოს მორგებული. მოხმარებისას არ უნდა შეეხოთ ნიღბის შიდა და გარე ზედაპირებს. შეხების შემთხვევაში დაიბანეთ ხელის საპნითა და წყლით ან სპირტის შემცველი ხსნარით. ნიღბის მოხსნა უნდა მოხდეს თასმების მეშვეობით ისე, რომ არ შეეხოთ წინამხარეს და უნდა მოთავსდეს თავდახურულ ურნაში. პირბადე შეცვალეთ ახლით 3-4 საათში ერთხელ და არ გამოიყენოთ ერთჯერადი ნიღაბი განმეორებით. პირბადის ტარება სავალდებულოა როგორც ღია, ისე დახურულ საჯარო სივრცეებში. ატარე პირბადე სწორად, ნიღბის ტარებით ჩვენ ზრუნავთ საკუთარ და სხვების ჯანმრთელობაზე. იერი, ძლიერი. ძლიერი, გონიერი. გონიერი. იერი. ჩვენიერი. იერი. ბედნიერი. იერი. იერი. სულიერი. იერი. წესიერი. წესიერი. სულიერი. სულიერი. იერი. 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 ბედნიერი. შიერი. იერი. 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 გულისხმიერი. გულისხმიერი. იერი. იერი. ხომობიერი. იერი. მოჩა. ხო? COVID-19 სახიფათოა თქვენი ჯანმრთელობისთვის. ვაქცინა იცავს. ვაქცინამ გამოსდის ყველა ეტაპი გაიარა. ის აკმაყოფილებს საერთაშორისო სტანდარტებს. მისი გვერდითი მოვლენები მინიმალურია. ვაქცინაციის სარგებელი ბევრად აღემატება რისკს. ვაქცინამ დაამარცხა ბევრი ვერაგი დაავადება. პანდემიას დავამარცხეთ მხოლოდ და მხოლოდ ვაქცინაციით. აიცერით, ნუ დაელოდებით COVID-ს. აიცერი და შეიძინე იმუნიტეტი. აიცერი და დაიცავი შენი ოჯახის წევრები. აიცერი და დაიცავი შენი მეგობრები. აიცერი და დაიცავი შენი კოლეგები. აიცერი და დაიცავი შენი პაციენტი. აიცერი და დაიცავი ჩვენი ქვეყანა. აიცერი და იმოგზაურე. დავუბრუნდეთ ნორმალურ ცხოვრებას. ვაქცინაცია საზოგადოებრივი პასუხისგებლობის ნაწილია. ვაქცინის გარეშე ვერ დავამართხებთ COVID-ს. გავანთავისუფლოთ ქვეყანა COVID-ისგან. დავინახოთ ერთმანეთი ნიღბების გარეშე. TAM Management ინოვაციურ და თანამედროვე ტექნოლოგიებზე დაფუძნებული კომპანია. მაღალკვალიფიციური ინჟინერ-ტექნიკური პერსონალი და ავიაკონსტრუქტორები. ქართული ავიამშენებლობის ლიდერი. ტელეფონის ნომერი 2600.
ჩვენ დაბრუნდით პირდაპირ ეთერში. ცხარე კამათია რეკლამის დროსაც და მიშა კაჭკაჭიშვილს ვაძლევ ისევ სიტყვას, რომ შემდეგ ქალბატონებთან გადავიდე. რა არის შენი თავარი, ასე ვთქვა, და ბატონ დავით საუბრობდა, რომ ერთ-ერთ რეფორმაზე ამბობდით, რომ გახარიას მისამართი. მე აი ბატონ დავითსაც, ქალბატონებსაც ჩემი მუღლის პატივისცემას უდასტურებ მათ და აღარ მინდა ამ წარსულზე საუბრით, აღარ მინდა იმ რაღაცების გახსენებით. ჩვენ უნდა ვიყუროთ წინ, ხო, ბუნებრივია, ხო? ჩვენი შვილები არიან უკვე დაუბერდით ადამიანები, ხა მას თუ ვიყავი 24 წლის, ეხლა ვარ უკვე 42 წლის და გავიდა ამ დროს ხოლება, ხო? და კიდე თუ ვილაპარაკეთ ძველზე, აღარ არის, ხო? ხო, ახალი თაობა მოდის. ჩვენ გვინდა სტრაფი რეფორმები, მოქნილი ხელისუფლება, მნიშვნელობა არა აქვს, ვინ იქნება პირადად გეტყვით. სამართლიანი სასამართლო გვინდა. პირველი ქვეყნის დაფუძნების და ამომავალი დაწყებული რომიდან და იქიდან სამართალი გვინდა. კარგი, ფიშა, მადლობა ბატონ დავით, გახარიასთან დაკავშირებით ამბობდით, თქვენ მისი გულისხმობით ლიდერშიპს საუბრობდით, რომ მისი დამსახურებაო გარკვეულ რეფორმასთან დაკავშირებით იქნებოდეს თქვა და შემდეგ დიახ. ერთ რაღაცას ველოდებოდი გიორგი გახარიასგან, რომლის მიმართაც მართლა ყველას ჰქონდა სიმპათიები და ეს სიმპათიები ბოლომდე არ გამქრალა. უბრალოდ მე მინდოდა კონკრეტიკა გამეგო. რა ვერ გააკეთა იმ წელიწადნახევარში კონკრეტულად? ანუ ის პასუხისგებლობაზეც საუბრობდა, ხო? რამ შეუშალა ხელი? იმიტომ რომ თუ ზოგადად პასუხისგებლობაზეა ლაპარაკი ქვეყნის წინაშე, უნდა თქვას, რომ მისმა, ასე ვთქვათ, შემცვლელმა გაითვალისწინოს ეს, არ გაიმეოროს, მაგრამ გამოვიდა ძალიან პოპულისტური დემაგოგიური ლოზუნგებით, რომ ტყეში, ზაფხულში არის ბუზი და არის კოღო, ეს ძალიან ცუდია, მაგრამ ისიც დაამატა, რომ ეს წინა ხელისუფლების, წინა ჩემი გუნდის, ასე ვთქვათ, ბრალია. მე აქ არაფერ შუაში არ ვარ. ბრალი არ არის? არა, ერთი მაგალითი. ძალიან მწვავე სიტუაცია გვაქვს, ხო, ჯერ კიდევ ნამახვან ხესის გარშემო. ნუ გამწვავდა ეს, საზოგადოებრივ მოძრაობაში გადაიზარდა, ხო? ჩვენ ორჯერ გავიგეთ უკვე გახარიასგან დაახლოებით ესეთი ფრაზა, რომ ეს ხელშეკრულება ჩემამდე დაიწყო და ეს ხელშეკრულება ჩემს მერე არის დასასრულებელი. მე რა შუაში ვარო? როგორ, კაცო, ამ წელიწად ნახევარში, ხო, როდესაც შენ იყავი პრემიერ-მინისტრი, როდესაც ეს კარვები დაიდგა იმ რიონთან, ხო, შეიძლებოდა გაკეთებული იყო ის, ის გაკეთებასაც ღმერთმაკნას გამოუვიდეს. დღეს აპირებს და აკხორციელებს პრემიერ-მინისტრი ხარიბაშვილი, ხო? დარწმუნებული ვარ, თურქეთში ვიზიტის დროსაც, წარმატებული ვიზიტის დროსაც ეს საკითხი იქნებოდა განხილული, იმიტომ იქიდან ჩამოსულმა პრემიერმა თქვა, რომ რაღაცა გადაიხედება ეს ყველაფერში. არ შეიძლება გულისხმობდით, როდესაც წეგან საუბრობდით, რომ აი მიშას არგუმენტებთან დაკავშირებით, რომ სწორედო გახარიას გუნდის ერთ-ერთი ლიდერშიპის მიერ არის ხელმოწერილიო ბატონ გიორგი ხოჯავანიშვილზე, როდესაც ამბობდით. არა, ვიძახი იმას, რომ როდესაც რაღაცას იძახი და რაღაცა არ მოგწონს, ხო? რაღაცა მორალური ყოველ შემთხვევაში უფლება უნდა გქონდეს, რომ რაღაცა პრობლემა წამოწიო და თქვა, რომ მე ვარ ის ადამიანი, რომელიც აი ახლა ამ პრობლემას ვებრძვი, ხო? გავიხსენეთ ახლა რეკლამის დროს ის უმძიმესი სიტუაცია, რომელიც პენიტენციურ სისტემაში იყო ჩამოყალიბებული. და რაშვაში აქ გიორგი ხოჯავანი? არა, საქმე იმაშია, 2011 წელს ერთ-ერთი ყველაზე სისხლიანი, ყველაზე საზიზ რაი, არ ვიცი რა ეპიტეტით შევამკო, ფაქტი იყო პოლკოვნიკ სერგო თეთრაძის მომართლა წამებით და რაღაც არადამიანოვანი მოპყრობით ყველება. და რაშია ამ თემასთან დაკავშირებით? 11, 12, 13 წლებში პენიტენციური სისტემის საერთაშორისო ურთიერთობების დეპარტამენტის ხელმძღვანელი იყო ბატონი გიორგი ხოჯევანიშვილი. ხო, მაგრამ საერთაშორისო ურთიერთობების დეპარტამენტის კომპეტენცია რაღაცად იყო ამ საქმის გამოძიება? არა, მიიტანა ამ ფაქტის იმ საერთაშორისო ორგანიზაციებამდე, ხო? იმ საერთაშორისო ადამიანის უფლებათა დამცველებამდე, ხომ შეიძლება? კარგი, ქალბატონო ანა, დიდი ხანია მთხოვთ სიტყვას, ისმენთ, როგორია დამოკიდებულებები? კი ბატონო, კარგი, კი ბატონო, გისმენთ გახარია მიმართებით, ნახეთ თქვენ პოზიციები. დიახ, ალბათონ დოდოს, რომელსაც დავუდასტურებ კიდევ ერთხელ ჩემს ღრმა პატივისცემას, მე მიყვარს ეს ადამიანი ეკრანებიდან. ბატონო, ბევრს და ჩვენი მაყურებლები იწერებიან სხვა შორის აქტიურად, მოგვენატრეთ ალბათონ დოდო. დიახ. მოკლედ ყველაფერს, რასაც ვაკეთებ პოლიტიკოსები და საზოგადოება, როცა პოლიტიკურ წრუში გადადის ეს ყველაფერი, აქვს თავისი ფასი. ყველაფერს აბსოლუტურად.
მაჩორის გახარიას პირად შეცდომებს, მაჩორის ქართული ოცნების შეცდომებს, აგერ ბატონი ისეთი მწვავე განცდებშია, როცა იხსენებს, რომ მურუსიძე და ჩინჩალაძე და კიდე ბევრი ვინმე რაც მიიყვავილა, მიიპორტირა ქართულმა ოცნებამ, რაც ეხა თვითონ იქ გუნჩივე, ქართული ოცნების გუნჩივე იწვევს გულისხმობას, რომ ხომ გახსოთ ეკაბეს ელიას გასვლა, კიდევ ზვიად კვაჭანტირაძის გასვლა, კიდევ ბევრი მარტო გახარია ხომ არ გახარიათი ხომ არ დაიწყო გასვლა. გასვლა დაიწყო ბევრი ადამიანი, ბევრი ადამიანი წავიდა. იმიტომ რომ ეს არის ზუსტად პოლიტიკური ფაზი. მე მაგალითად კლასიკური 8 წელი, იმიტომ რომ ბეტრფი ამერიკას მიყვარს, ამერიკა თავისი ამ კლასიკური ორბადიანი არჩევნებით, მივესალმებოდი რომ ჩემს ქვეყანაშიც მშვიდად, წყნარად რევოლუციების ხომ მაგრამ ალბათ ამას საზოგადოება აკეთებს. ხომ ეს არ უნდა იყოს რაღაც ტაქცია რომ აი და მაიც ერთ ვადაში ან ორ ვადაში. ნუ კონსტიტუციური ნორმა ჩვენ არ გვაქვს, ხო? როგორც ამერიკელებს ასე ვთქვათ. ალბათ ეს კულტურა მოდის თანდათან. ხო ხედავთ რომ ეხლა აი კიდევ გავიმეორებ ჩემს წინა ბლოკში ნათქვამს რომ პარლამენტში არის უკვე მრავალპარტიული სახით წარმოდგენილი პოლიტიკოსები და კიდევ უფრო მეც ველოდები შედარჩევნებზე და მომავალ არჩევნებზე. მე ვიზიარებ იმას ჩვენ მოგვიწევს ვადამდელ არჩევნებთან, მოგვიწევს, მოუწონს ეს თუ არ მოგწონს, თქვენ აუცილებლად უნდა დაუჭიროთ ქალბატონო დოდო ქართულ ოცნებას, ხარტრო შემოგწონთ ისინი და გინდათ რომ გახმთ. მე დასანახავად ვერ ვიდან ქართულ ოცნებას, აკმეთ ვადამფაროს იმას ნაციონალურ მოძრაობას და გეთქვით რატომ? გეთქვით რატომ? გეთქვით რატომ? ისეთი დარტყმა მომაყენეს ძალიან ცოტა ხნის წინ ჩემს ავადმყოფ შულზე პირდაპირ თქვენს რომ მის კუბოზე უნდა გარახუნებინო თავი. ამის მერე მე ასერთა ყველანაირი მორალური უფლება მაქვს ეს ადამიანები მე ზიზღებოდეს, მაგრამ სულ ვოცნებობ რომ მერტო წავიდეს ჩემგან ეს ზიზღი. ჩემი შვილი არის ძალიან ძინე თავა და იმის კუბოზე უნდა მარახუნებინონ თავი. როგორ გონია ხოლმე? კი ბატონო, ახლა პირველად ხამბობ ამას ეთერში, პირველად ხამბობ ამას ეთერში და ეს იყო სოფო ხორბუანი რომ არ ყოფილიყო, მე თვითონ ვიქნებოდი ახლა მკვდარი, იმიტომ რომ კინაღამ შევიშალე ინტერნეტის ყველა ის გადავჭერი რომ ჩემ შულს ეს არ წაეკითხა. ეს არის ჩემთვის ბოროტების ანკლავი, ამიტომ როგორ გონიათ ახლა მე ნაციონალურ მოძრაობასთან აპელირებულ ადამიანს გახარია კი არა, მამა ჩემი რო ადგეს საფლავიდან და ის ჩემი ავადმყოფი შვილი რო დამიდგეს რომ მითხას ნაციონალი ვარო, ალბათ ჩემი ცხოვრება ტრაგედიით დამთავრდება, იმდენად მიუღებელია ეს ძალა ჩემთვის. ამიტომ უბრალოდ ჩემთვის მოქალაქისთვის არის ერთი კრიტერიუმი მხოლოდ პატარა პარტიების სიმრავლე და ყველა ამ პარტიის კონცეფცია. ვიცი რომ ახლა ზღაპარი ამაზე ლაპარაკი რომ პროგრამების კითხვას დავიწყებ და გადავაბულბულებთ ამ პროგრამებს, მაგრამ აგერ ამ ბატონს ვემხრობი, თანაგიგზნოთ მთელი გულით. მე მინდა რომ ქართული ოცნება რაღაცა სახით კი არა საკმაოდ წამყვანი სახით დარჩეს პოლიტიკაში, მაგრამ ის უნდა ჩაიწიოს, იმიტომ რომ აგერ პატარა პარტიები მოდიან. ანადოლიზის პარტია, გახარიას პარტია. ქალბატონო ანა, ოპოზიცია აცხადებს, რომ ბიძინა ივანიშვილის ეს წერილი, ბოლო წერილის გულისხმობ, რომელიც ქახარიას ეძღვნებოდა, იყო ასე ვთქვათ ერთგვარად შეკვეთილი წერილი და პირდაპირ დაკვეთა ირაკლი კობახიძის. ეთანხმებით ამ მოსაზრებას? იცით რა, ეს იმდენად ანაბანა არის, იმდენად ჭეშმარიტებაა, ჩვეულებრივი პოლიტექნოლოგიური ჭეშმარიტება, რომ ლიდერს, რომელიც გარიდებულია, ხო თქვა ადამიანმა რომ მე გავერიდე, მე დავიჯერე, ესე თორსა დეკლარირება ხდება, რომც არ გაერიდოს. ახლა პატარა ბავშვები არა ვარ და ვიცით, რომ სოფლიო მართვაშიც კი ყოველთვის არიან ჩდილები, ხო, უკანანო მამები, მოაზროვნე თავები. არა, მოაზროვნე თავები და მამები მთელს მსოფლიოში, ყველა ქვეყანაში არსებობს და ყველა ქვეყანაში იგრძნობა მათი ხელი, გავლენა. ამას ვერავინ ვერ გაიქცევ და ვერც ეს პატარა საქართველოსაც გუშინ დაიწყო ვითომ დემოკრატიულობანას თამაში, ხო? ახლა ამერიკაში არ არიან მამები, მართველი მამები, აღარ დავიწყებ ახლა მასონებზე იმას ლაპარაკს, მაგრამ ანუ არსებობენ ივანიშვილი დავარსულა ხეკა საყვარელო. უყურეთ როგორ არის ყველა ამ ტიპის ლიდერს, რომელმაც თავისი კვალი დატოვა, მთელი ცხოვრება ვიქნები ბიძინა ივანიშვილის მადლიერი, რომ ნაციონალური მოძრაობა მოაშორა სახელისუფლების შტოდან მთლიანად და ბედნიერი ვარ, რომ მათ სახეებს არ ხედავ ხელისუფლებაში. ამიტომ მე მისი მადლობელი ცხადია ვარ, მაგრამ მან თქვა, მე წავედი პოლიტიკიდან. ამ წასული კაცის მობრუნება რაღა იყო? თუ არა და თხოვნა და მუხსედგომა, ალბათ, ალბათ ქართულ ოცნებაში აგერ როგორც ბატონი ბძანებს დაბნეულად დარჩენილი ადამიანებს, რომლებმაც ხოლმე გვიშველე ხე, მამა, რაღაცა ცუდადაა ჩვენი საქმე.
ეს იყო თხოვნა, რასაკვირველია იყო თხოვნა და მან ეს თხოვნა შეუსრულა თავის თანაგუნდელებს. ყოფილს თუ მიმდინარეს თუ მე არ ვიცი. ბატონო, ვინ მართავს ბიძინა ივანიშვილს? არა, ბიძინა ივანიშვილს ვინ მართავს? არ გადამრიოთ, არა, მე ვიყავი. ყობახიძე როგორ მართავს? მუხზე დავის დაუდგ ალბათ და მეორე თქვენ გამოიცხავთ. ბატონო, თქვენ გამოიცხავთ, რომ მას შეიძლება ისეთი სარეპუტაციო ზიანი დაემართა იმას შემდეგ, ბიძინა ივანიშვილს, რომელიც წავიდა პოლიტიკიდან, თქვა წავედიო, მაგრამ დღემდე დარბიან მაისურებით ბიძინა წადი, საიდანღა წავიდეს, პლანეტიდან წავიდეს, ესე. ეს ნაციონალიზმის ისტერია არ მაინტერესებს არანაირად. მე ხა გამოვიცხავ. იყოს დარჩეთ ბიძინა. მე გამოვიცხავ, რომ რასაც მე ხლა ვიტყვი, საყოველთაო ხასიათი ქონდა რეგიონალურად, მაგრამ მაქვს ინფორმაცია მომდიოდა, რომ ეს მისი იანვრის ინტერვიუ წასულაზე პოლიტიკიდან, რომელშიც მან უბრალოდ თეორიულად დაუშვა ის, რომ შეიძლება დადგეს დრო, როდესაც ქართული ოცნებიდან მის წიაღიდან აღმოცენდეს, თქვათ, პოლიტიკოსი, ლიდერი, რომელიც ერთი წამი დასაგებია, ხო და აი ამ სტარტაპად გამოყენება ამ სიტყვების, ხო, გახარიას პირადად თუ არა, ყოველ შემთხვევაში გახარიას გუნდის წევრებს რეგიონში მართლა გამოყენებული აქვს, ცოტა არ იყოს უცნაურად და ბინძურად. მე არ ვიცი, ბატონო დავით, ხო სწორად მომხდარა. ხო შეიძლება კაც, ხო, კი, კაც ხო აქვს უფლება თქვას, რომ ხალხო გამანებეთ თავი. კი, აქვს, აქვს. მე არ შემიქმნია ეს პარტია რა, მიხედეთ თქვენ თავს, ოღონდ მაგრამ ამავე წერილში არის ამის გარდა ობიექტური რომ ვიყო არის გახარიას ახლად შექმნილი პარტიის კრიტიკაც, ხომ? როდესაც მას სასახად უწოდებს, კი, სახელმწიფო ღალატზე საუბარი. კი ბატონო, დიახ, რა არის თქვენ? უმწვავესი შეფასება მოღალ და მერე გამოვიდა ბატონი მდინარაძე და თქვა, რომ ეს არ არისო სისხლის სამართლის საქმის სიტყვა მოღალატე, ანუ გამოძიებას ვერ დავიწყებ და ვერ აღუძრავ სისხლის ღალატზე, ვერ აღუძრავ. რატომ? რატომ ვერ აღძრავ? იმიტომ რომ ებად გააუქმეს რამდენადაც ბატონო დავასრულებ, რა ძალიან ხო. მან თქვა მდინარაძეს, ჩემ სიტყვებს ხომ არ ვამბობ, მდინარაძემ თქვა ესეთი რაღაცა, რომ ეს არის პოლიტიკური შეფასებაო. ნუ აი უკვე ტრიუკია. მეტუკე თამაშები არის და ჩეული. არა, ვერ აღძრავთ. რატომ ვერ აღძრავთ? უმოღალატი აღძარი შეკატები. ის შეგიძლია. ქაბატონო დოდო, დიახ, რეპლიკა თქვენი ამასთან დაკავშირებით. მიშას დროს, სააკაშვილის დროს გააუქმეს მუხლი ღალატ სამშობლოს ღალატის შესახებ. დიახ. ხო და ამის გამო ვერ აღძრავენ ის. ხო და არ არის მაშინ რა. 25 ღალატის შესახებ კი, მაგრამ სახელმწიფო შეთქმულების მუხლი არსებობს. შეგულება ბიძინას განცხადებაში სახელმწიფო შეთქმულების ულებაზე და გადატრიალების მცდელობაზე საუბარი არ არის. საუბარი მიდის დაახლოებით აი იმ სფეროდან, მეუღლეებს შორისო ხდება ეს საკითხი, ღალატის განცხადება მოისმინეთ, ბოლო განცხადება რომ არ უთქვამსო ამ კონტექსტში არ უთქვამსო. მე მოისმინე ბატონ კახიშვილის განცხადება, მაგრამ გადავიკითხე განცხადება. ასე ვარშკლავი არის ქართული ოცნების, ვარშკლავი არ და გუში როგორც იყო გახარია თქვათ ვარშკლავი ქართული ოცნების, ასეთი თანაზომადი ვარშკლავი არის კახა კალაძე და როგორია თქვენი მოსაზრება ქალბატონო? რომ ბიძინა ივანიშვილს არ უთქვამს იმ კონტექსტში მოღალატე, რა კონტექსტში შეიძლება და ეს გახარებოდა მაგალითად ნაციონალურ მოძრაობას. კაბატონ დოდო. დიახ ბატონო. არ ეთანხმებით თქვენი მიმიკიდან გამომდინარე. ერთი რაღაცას ვიტყვი მე მხოლოდ, იცით რა. მე აქ ვინს ბრძანდებით, ყველაზე ეს მიმართ ძალიან დიდ პატივს სემით ვარ გასტროლული. არა, ეს ბუნებრივია, მაგრამ და ამიტომ უბრალოდ ჩემს ვიტყვი. რო გითხრათ, რომ მე საერთოდ არ მიყვარს ვიღაცა ადამიანების შეყვარება. დე. მე მიყვარს დათუნა, ჩემი ძმა, მისი შვილები და შვილიშვილი და ასე რამდენიმე ჩემ მეგობარი. მე ქართული ოცნება კი არ მიყვარს. მე ძალიან კარგად ვხვდები, რა შეცდომებსაც ჩადიან, რა პრობლემების წინაშე ძგას მთელი ქვეყანა. და სწორედ მაგიტომ, რომ უბრალოდ გადახედული მაქვს, არ ვიცი შეიძლება ის გადასაროთ, მაგრამ რაღაც მსოფლიო ისტორია ვიცი. და ვიცი, რომ რაღაცა ყევების დროს, როდესაც აი ჩემ გვერდში ეს ხდება, ჩემ გვერდში ის ხდება, ჩემ გვერდში ეს ხდება, შენ არ უნდა დაიწყო ბრძოლა იმისათვის, რომ შვიდათ არ განვითარდეს. მე მიგდო კაბილი კბილზე დავაჭირო. ანუ თქვენი აზრით გიორგი გახარია მომართული იყო ამისკე, რომ შვიდათ არ განვითარდა. თუ კი ეხლა მოხდება ის ტრიზასდავისას 43 პირიქით იყო, რომ თქვათ იქ ოფისში შეკრებილი საზოგადოება იმის და მიუხედავად რომელი პარტიული კუთვნილების ყოფილიყო, არ მომხდარიყო ესკალაცია. მისი არგუმენტი ხო ეს იყო პოსტიდან წასვლის, ხო? მოვლენების ესკალაცია რომ არ მომხდარიყო. არაფერი ესკალაცია არ მომხდარიყო, ის რა არის? ერთმა ძალიან დიდმა რომაელმა თქვა, რომ დანაშაული უნდა კანონი უნდა აღსრულდეს, თუნდაც ქვეყანა გადაბრუნდეს. აი ეს მომენტი არის.
ქვეყანა არ გადაგრძელდება ქალბატონო დოდო აი გავავრცელებ ასე თქვა თქვენ აზრს ძალადობრივი მეთოდებით იქნა არჩეული პრემიერ-მინისტრად. აი მაინტერესა, აიძულეს, მძევლად აიყვანეს და ისე აერჩიეს. და ამასაც ვკითხე. იმიტომ რომ მე თუ კი ვიცი, რომ შესაძლოა პარტიასთან რაღაც უთანხმოების ნიადაგის შემექმნას, მთლად თავისუფალი არ ვიყო ჩემი ფუნქციების შესრულებაში. შეიძლება ამ მინისტრთან კონკრეტულად ორთან ან სამთან პრობლემა შემექმნას, იმიტომ რომ ვერ მიცემ რაღაცა. ერთი წამით რა. ხო, მე თუ შევაფასე, გავაანალიზე ჩემი შესაძლებლობები, ხომ? თუნდაც საკუთარი მომავლის და საკუთარი პოლიტიკური თუ საკუთარი რეპუტაციული ზიანიდან გამომდინარე, ხომ? თქვი უარი, მაშინვე თქვი, რომ მე ამ სიტუაციაში, რომელ სიტუაციაში დღემდე არ იძახის ბოლომდე, მაგრამ აი ამ სიტუაციაში კედელთან რომ ვარ, ხო, მიყუდებული თუ როგორაც. არ გავჩერდები. კი ბატონო, თქვი უარი, აწახვიდე რა, იმაზე ძალით გააპრემიერეს, ასე ვთქვით, აიძულეს. მაგრამ თუ გადადგა რომ ძალით გააპრემიერეს. თუ კი მოხვედია რა, თუ კი მოხვედი, მაშინ გააკეთე ის რაც გასაკეთებელია. ყველაზე მეტად, კი ბატონო, მე ვცემ ისეთ ადამიანებს პასუხს, იმაზე პატივს, რომლებიც კრიტიკულ ვითარებაში იღებენ თავის თავზე. პასუხისგებლობას. თქვენი აზრით გაექვს პასუხისგებლობას ხახარია. შეიძლება ვწდები, მაგრამ მე ასე მგონია. მოდი არ ვიყოთ დაერთ აღმაშენებელი, ხო? აი ნახოთ. დიახ, მაგრამ აღმაშენებელი ჩაიჩაიდინა. არა, მოდი შევხთი. აბა ვის შევადა რო? დიახ. რატომ მინდა მანდამაის ვიღაცა იმას დეხ კი ბატონო ვიღაცა ნაგავშევა და აგერ არის აგერ არის გენიალური ადამიანი შევადაროთ ურთულეს ვითარებაში 17 წლის ბავშვმა აიღო პასუხისგებლობა მამის გადაახტა თავზე სხვათა შორის ძალიან ცუდი საქციერ ჩაიდინა აი ძალიან ცუდი საქციერ ჩაიდინა მერეც ძალიან გაწყვიდა ისეთი რამეები რა აგერ ნახევარი საქართველოს გაწყვიდა კი ბატონო და თვალი დათხარდა და ასე შემდეგ მერე მან აიღო თავის აი ეს პასუხისგებლობები აიღო თავის თავზე და მე დაწერა გალობანის სინანულისანი ხო? დია. აი ეს აი ამ ხო მაგრამ ბატონომი ადამიანი რომელიმე სამინისტროში რომელიმე სამინისტროში რაიმე კორუფციული სქემა გამოავლინა პრემიერ-მინისტრს მოდი შეკა. თვითონ ეს მოცემულობა, თვითონ აი სიტუაცია იმენად იძლეოდა ამას ამის როგორ ვთქვა და ზედაპირზე იდო, რომ რაღაცა უნდა მომხდარიყო. ეხლა ჩვენ უსმინეთ ხო ინგასთან მის იმას დღემდე ადამიანი პირდაპირ ამბობს, რომ 20 ივნისის ჩემი ტვირთია. ეხლა 20 ივნისის გამო მას ადრე თუ გიერო პასუხისგებაში მოუწევს პასუხისგება მოუწევს ხო ბუნებრივია ჩვენ ვისით ხო ეხლა შეიძლება დღეს არა ყველაზე და მანაც ის დარწმუნებული ვარ ხო გამო გარდა ეხლა მაგო გომის თვალს იქ უამრავი ჟურნალისტის თემას ხომ არისო 20 ივნისის საკითხით განპირობებული ივანიშვილის მოსაზრება მაინტერესებს თქვენი. ბიძინა ივანიშვილი არის პოლიტიკაში ისე თუ თხოვეს გუნდის წევრება? იმისია იმის რომ ბატონი ბიძინა საიდანმე წავიდა და ეხლა რაღაცა ლენჩი უკაცრავად ესე ვიტყვი დინარაზე რამეს წყვეთს? ნუ რა ილუზია, ماشي მაგი ილუზია. არა, პირველ პირში მეუნები და იმიტომ ვიზახე ეხლა მაგას რა ქვია. არ ვერიდები არაზუს ამის თქმას. მე ხო არ ვამბობ სხვაზე. პირად მასე. ანუ არ არის ეთერში უბრალოდ და გავიგე, გავიგე. და ასე მოდის არ მომიხდი ამის გამო. ჩემი მოსაზრება და თუ მიცმენ ძალიან კარგი გამცეს პასუხი, ადრა იცი ჩემი ტელეფონის ნომერი. ხო და რის იქ გამინდა იცით? ივანიშვილის რო არ ყოფილიყო და რო წასულიყო ივანიშვილი მართლა რო წასულიყო აქ კაცმანის რა მოხდებოდა რა მოდი ესე ვთქვა მართლა რო წასულიყო კაცმანის რა მოხდებოდა ეხლა ვისაც გონია ილუზია აქ რო ბიზნესმენი ხუდი დაიფარა და წავიდა ეხლა რა ვიცი ღმერთმა მაგ სიმართლე დაატარა მაგ წმენი დაატარა ეს იყო პოლიტიკური პასუხისმგებლობა და ვინდან ის და ღარიბაშვილი ეხლა მოდი ესე ვთქვა რა. კობახიძემ დანიშნა ირაკლი ღარიბაშვილი პრემიერ-მინისტრი წარადგინა ირაკლი ღარიბაშვილი ივანიშვილის გარეშე. ეხა ვინმე ამის ჯერა ეხა? ბატონ დავით, როგორია თქვენი როგორც ანალიტიკოსის მოსაზრება? მე არ ვიცი ეხლა ირაკლი ღარიბაშვილი მაგათ როგორ ვილაპარაკო, მაგრამ აი ეხა წარმოვიდგინე, ძალ მართლა ძალიან ძიმე მემკვიდრეობა ხოდა წილად. ეკონომიკური პანდემიური ირაკლი ღარიბაშვილი კაც 2 წელი საზოგადოებრივი, პოლიტიკური
და მე ახლა არ ვიცი, მე შეიძლება მსურველიც კი არიყო, მე საიდან დავიწყო? შეიძლება მსურველიც კი არიყო ეს ტვირთი, იტვირთოს. ეს მემკვიდრეობა აიღოს და ბოდიში და აი ამ ნაგავიდან გამოიყვანოს ქვეყანა და ერთადერთი ვინც თქვა, კაი, კი ბატონო, თუ არავის გინდათ, მე შევეცდები და მე მინდა რომ დაუჯერო ირაკლი ღარიბაშვილს, ხარდაჭერა დაუჭირო მას და გამოუვიდეს. არა, ნუ აბა რა არის ეს? იყო ერთ კაცი, იყო ერთ ყველი ემი, მოდი ესე თქვა. ვიკიპედიაში უკვე წერა რომ ის საქართველოს პრემიერ-მინისტრი იყო. მე ირაკლისთან თავის დროზე ძალიან საკმაოდ სხვა რამის თქმა მინდა. დაიძინა და გაიგო და პრემიერ-მინისტრი აღარ იყო. გვახსოვს ხო როგორ წავიდა? წინა დღეს იზახდა რომ ქვეყანა დაგეგმილი რეფორმები ასე და შემდეგ გაიგო და თუნი აღარ არის პრემიერი, არც იცოდა რომ პრემიერ-მინისტრი არისო. აა ისე დაინიშნა როგორ? ანუ მოდი თქვა, ესე თქვა რომ დღემდე პოლიტიკური პროცესი და ორივე მკარგად ვიცით, ბატონო, შემო მოდი ახლა არ გვინდა ახ რაღაცებზე და იმებზე საუბარი იქით, რომ ივანიშვილის გარეშე აქ პოლიტიკური პროცესი არ არის. კი ბატონო, ბატონო, ანუ ეს არის მოცემულობა და შევეღო და მოცემულობა. ცუდია თუ კარგია, ესეა. კი ბატონო, ისმენთ ხაბატონო. ესე იგი, უნდა დავასრულო გამაზე ლაპარაკი და ახლა გახარიას პოლიტიკური შემოსთა პოლიტიკა. ეს მოცემულობა იყო, ცუდი, კარგი, გასაგებია. კარგი, ხაბატონო. მე მამის მხარეს არ ვარ. არ ბატონო, ბატონი მიშა. დავასრულო მიშა. მიშა, მირცეთ საშუალებას. მოკლედ, პირველად ხედავ ამ ადამიანს და პირველად ვარ მით უმეტეს ეთერში, ამიტომ მომემზადებოდი რომ ცოდნოდა რომ როგორ ჩავერთო და როგორ წავართვა ხოლმე სიტუაცია. არა, მე საერთოდ აცოდი რა თემაა ეს. ეს გამოვალ გაგიკვირდებათ, მაგრამ ხა წამყვანმა წარმოადგინა როგორც გახარიას გუნდის ასე ვთქვათ მხარდამჭერი, მე ეს ჯერ გადაწყვეტილება მიღებული არ მაქვს, იმიტომ რომ უფრო ვიხრები პატარა პარტიებისკენ და ქალი ლიდერებისკენ, ძალიან მინდა რომ ქალი ლიდერები იყვნენ პოლიტიკაში და ალბათ ანადოლიც არის ჩემი ერთ-ერთი სიმპათია, თუმცა არ ვიცი საბოლოოდ რა გადაწყვეტილებას მივიღებ. ეხლა აი ამ საუბრის და ამ წინა დები შემდეგ ისეთ რაღაცას ვიტყვი, ყველას გაგიკვირდებათ, დავიცავ ღარიბაშვილს. ღარიბაშვილი არ არის დამნაშავე იმაში, რომ დღეს ის პრემიერ-მინისტრია. მას შესთავაზეს და მითხარით ერთი ადამიანი, რომელსაც შესთავაზებენ ხელახლა პრემიერ-მინისტრობას და უარს იტყვის. ვინ შესთავაზა? ერთი ხალხატონო, ვისაც არ უნდა შეთავაზებინა, ვისაც არ უნდა შეთავაზებინა, ეს არის აუცილებლად იმ გუნდის გადაწყვეტა. ხა ბატონმა ბიზნესი, კარგით, ვიცით, მისი ახლობელია, მისი ოჯახის წევრია, რაღაცა არის, მაგრამ ბატონ ბიზნესს რომ ბევრი მე ვიცი კულუარებიდან, რომ ბევრი ვინმე დაუწუნეს. კარგი. ბევრი ვინმე მათ შორის ომბუდსმენიც, მათ იყო სხვა კანდიდატები, მაგრამ სხვა კანდიდატები. ერთი წამით. ბატონი ბიძინა ღმერთი არ არის და ნუ აკვიდებთ ამ ადამიანს. იმას რისი გაკეთებაც მხოლოდ ღმერთ შეუნე რომ ყველაფერი ასე. ერთ თავისია დავის მომხრები და რომ მეტი ავტორი. დავასრულე. არა, მას არ უნდა ღმერთი. ბატონო, მაგახარია თქვა, მე ვერ გავაღმერთებო, ანუ სხვები აკეთებ. ვერავინ ვერ გავაღმერთებს, არც უნდა, არც ერთ ადამიანს დედამიწის ზურზე არ უნდა რომ ღმერთი არის ტვირთი, ჩემო ბატონებო და რეალურ ადამიანს ღმერთობა უნდა დოს. მსგავსი აბსოლუტი არ არის. ჩვენ არავინ არ ვამბობთ რომ ბიძინა ივანიშვილს უნდა ღმერთობა. შეიძლება მას ეს არავის არ გვიყვარს. ბოდიში ეკა, შეიძლება მას ადამიანები გახარია. ადამიანები როიალურობის გამო, ქვეშემდგომობის გამო, იერარქიის გამო მიაწერენ ბევრთვისებას, მაგრამ კითხეთ იმ ადამიანს, მას უნდა თუ არა ღმერთობა, რომ დომებოდა, ღიადაც იქნებოდა. მე მაგალითად მოსურნე ვარ რომ ივანიშვილს პოლიტიკური ივანიშვილის ტიპის მოთამაშე პოლიტიკაში მე მაწყობს, იმიტომ რომ ძლიერი ადამიანი აშკარად ხედავ რომ ისეთ რაღაცებს ალაგებსო. ისეთ რაღაც მე მაწყობს, მაგრამ არ უნდა მას დავხვდეთ. და სხვა დავყვები. რაც შეეხება გახარიას 20 ივნისს, მე ღია თუ ამბობ რომ ტევე პირველზე ბოდიჩი რომ ვასახელებ სხვა ტელევიზიას თქვენს ეთერში. არა, როგორ გეკადრებათ, აბსოლუტურად თავისუფალი ხართ. ვინ მაშინ 21 22 ივნისს არ მახსოვს რომ ბატონი გახარია უნდა გადადგეს, იმიტომ რომ ერთი ადამიანის სწორი ბატონო მამის თქვენი ეს გამოსვლა ხაბატონო დოდო. მაგრამ არ გადადგა და სწორი აღმოჩნდა რომ სწორად მოიწონა. ჩვენ ახლა ახალი ტიპის პოლიტიკის პოლიტიკური ლიდერი გვყავს და უნდა დავაქვა, მაგრამ ამ პოლიტიკური ლიდერს დაუცეს. ჩვენ არ გვინდა შეცდომებიანი პოლიტიკური მოღვაწე. უნდა ხალხი ადამიანები, მართებული ადამიანები და ამიტომაც მინდა რომ მიცეთ ასე ყველას. უნდა დავასრულო გადაცემა, მოკლედ ხაბატონ დოდო, ძალიან მოკლედ და გავავთ. მე იმას გავაგზელებ, რასაც ვამბობ. ქართული ოცნება თქვენი აზრით შეძლებს თვითმართველობის არჩევნებზე გამო. რა საკვირველია? ამაში აბსოლუტურად დაწუნებული ის ინტერესებულები არიან ფოთა შორის. უბრალოდ მე მინდა რომ არც ქართულ ოცნებაზე თქვა რომ ესენი ანგელოზები არიან ფრთიანი მანდა მაინც. და მაგრამ ჩვენ უნდა ტკბილი ბილზე დავაჭიროთ და მივიყვანოთ აი ეს 4 წლიანი
ციკლი ბოლომდე და მე ავირჩიოთ ვინც გვინდა. რომ ამათა გამოავლინონ თავიანთი თავი. ამ შემოდგომაზე ქართულ ოცნებას არ გაუჭირდება ის ჩამკეტი პროცენტი გადალახოს და საზოგადოება პოლიტიკური ველი უნდა მოიმზადოს 2024 წლის თვის. უკვე პროპორციული სისტემა. როგორ უნდა ეცეთ რა არის ალბათ თქვენ დარწმუნებული ვარ რომ შეხება გქონთ ქართულ ოცნების მაღალ პირდაპირ შეხება. ა რა დაიერე. მე ხვდები იცი მე კარგად ვიცი მე ვიცი როგორ იცით რა არის ვერ ხვდები ვის ივანიშვილი არ არის გახარე აი ვინ ერთი ადამიანი ვის უნდა მისცეს ხმა ხმა ბატონო აი ეს ბელადომანია ხო რა შეიძლება ბელადომანია მანახეთ მათი რეფორმა მანახეთ ერთი პროექტი მანახეთ განხორციელებული და დასრულებული კარგი ძალიან საინტერესო კითხვით ვასრულებ გადაცემას ვის უნდა მისცეს ამომრჩეველმა ხმა ამას გადაწყვეტს ამომრჩეველი ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე შემდეგ ერთად დავითვლით ყველა პროცენტებს ძალიან დიდი მადლობა ქაბატონო ანა ვასრულებ გადაცემას მას ძალიან დიდი მადლობა რომ მობძანდით, მადლობა ჩემს სტუმრებს, მადლობა მაყურებელს, მომავალ შეხვედრამდე. რას ითხოვს ხალხი? რას თავაზობს ხელისუფლება? რა გე